ახალგაზრდული ფესტივალის ფარგლებში ჭადრაკის და სპრინტის ტურნირი გაიმართა, რომელშიც უმაღლესი და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების სტუდენტებმა მიიღეს მონაწილეობა. სტუდფესტი 2025-30 აპრილს გაიხსნა და რამდენიმე თვის განმავლობაში გაგრძელდება. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია უნივერსიტეტებს შორის სპორტული ტურნირები 29 სახეობაში, საგანმანათლებლო, შემეცნებითი და კულტურული აქტივობები. ჯამში განხორციელდება 40-ზე მეტი აქტივობა. ასევე სტუდენტების პროფესიული და სოციალური განვითარების მხარდამჭერი მოხალისეობის პროგრამა. ფესტივალი განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით ახალგაზრდობის სააგენტოს, თბილისის მერიის და საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის ორგანიზებით ხორციელდება. ფესტის ფარგლებში ტარდება ჭადრაკის ტურნირი, რაშიც ვიღებ მონაწილეობას თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სახელით. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებით ჩაივლის ეს ტურნირი ჩემთვის და მინდა რომ ყველას წარმატება ვუსურვო. მე ვარ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის წარმომადგენელი, მონაწილეობ ძლეოსნობაზე სპრინტზე. ჩვენი უნივერსიტეტი აქტიურად არის ჩართული მსგავს ღონისძიებებში და რავი, შემართებით ვარ მოსული, წარმატებას ვუსურვებ ყველა მონაწილეს. ბორჯომხარა.